შლილი ტენდერები ირაკლი ღარიბაშვილის მიერ დაანონსებული პროექტის თანმდევი ნიშანი გახდა. 63 მუნიციპალიტეტის მასშტაბური განახლების პროგრამის ფარგლებში კიდევ 4 ტენდერი ჩავარდა. 80 მილიონი ლარის სამუშაოების დაკვეთა მოიგო ერთადერთმა პრეტენდენტმა კომპანიამ დაგი, თუმცა ტენდერი დამატებითი მოთხოვნების გამო შეწყდა. სპეციალისტები ამბობენ, რომ შესაძლოა ახლა კომპანიას პირდაპირ გზით ხელშეკრულება გაუფორმონ. კორუფციის შესახებ ეჭვებს აგრესიით შეხვდნენ თავად კომპანიაში. საქართველოს განახლების პროგრამა ისევ ვერ სრულდება. ამჯერად 80 მილიონი ლარის ტენდერი ჩავარდა. 4-20 მილიონიანი ტენდერი კომპანია დაგმა მოიგო, თუმცა დღეს ცნობილი გახდა, რომ ტენდერი შეწყდა. მიზეზი მუნიციპალური განვითარების მიერ წაყენებული მოთხოვნებია. უწყებამ კომპანიას 11 მაის ფასების ცხრილის დაზუსტება მოსთხოვა, თუმცა მოთხოვნის მიწოდების პირობები ორაზროვანი იყო, რაც უწყებამ სამ დღეში თავად დაადასტურა და ტენდერი შეწყვიტა. სატენდერო დოკუმენტაციით განსაზღვრული მოთხოვნები არასაკმარისად ნათლადაა ჩამოყალიბებული და შესაძლოა გახდეს არასწორი ინტერპრეტირების მიზეზი. არაკვალიფიციურობა და პიარი, ასე აფასებენ მესამე სექტორში მიყოლებით 7 ტენდერის ჩავარდნას. რეგიონებში სხვადასხვა ობიექტების რეაბილიტაციის პროცესს საჯარო შესყიდვების მონიტორინგის ცენტრი სწავლობს. არაკომპეტენტურობა არის და ფეხებზე მკიდიობა, დიახ, იმიტომ რომ არც კი შეუწუხებიათ თავი, რომ რაღაცა დრო დაეხარჯათ ამ ტენდერის წესიერად შედგენაზე. ეს არის დიდი პიარ აქცია, ანუ გვინდა გავაკეთოთ რაღაც, არ ვიცით სად, არ ვიცით როგორ, არ ვიცით როდის. კორუფციის ნიშნებს ხედავენ ტენდერებში სპეციალისტები. მათთვის ისიც გაუგებარია, თუ რატომ მიიღო მონაწილეობა მხოლოდ კომპანია დაგმა ზოგადი ინფორმაციის და შეუსაბამოდ მაღალი მოთხოვნების მქონე ტენდერში. ექსპერტები ამბობენ, რომ ტენდერის გაუქმება არაფერს ნიშნავს და შესაძლოა კომპანია დაგთან ხელშეკრულება გამარტივებული წესით გაფორმდეს. დაგი, როდესაც მუნიციპალიტეტებში ახორციელებს შემდეგ ამ სამუშაოებს, რა თქმა უნდა, ის ვერ გაწვდება ამდენი პროექტის განხორციელებას, მას უწევს შემდეგ ადგილზე ადგილობრივ კომპანიებთან ხელშეკრულების გაფორმება. ამ შემთხვევაშიც ჩნდება კიდევ კორუფციის ეჭვები და არა მართლზომიერი გარიგებების ეჭვები, რომ შესაძლოა ესენი იყვნენ ხელისუფლებასთან დაახლოებული კომპანიები. ბრალდებებს შეურაცხყოფით პასუხობს კომპანია დაგის დამფუძნებელი. გოგი გულორდავა ამბობს, რომ მას ქართულ ოცნებასთან კავშირი არ აქვს და დაზარალებული თავად არის. აღარ ისოდია და მე რაღაც მერეკად ოჯახთან უცხოებო მითხარო. მე როგორ ვარ დაახლოებული, მოგებული ვარ და წამართვესთან. ეღარ ვიგებ ამ კუღმა რა დახდება ამ ყველაფერზე. 2000-ზე თანამშრომელი ვხავ ხალხო, რაზე ლაპარაკები, რაზე ქონტრაქტორი დამჭირდებოდა. მიიღებს თუ არა კომპანია დაგი მონაწილეობას ახალ ტენდერში, ეს უცნობია. თუმცა ცნობილია, რომ 60 მილიონიანი ტენდერი, რომელიც გასულ კვირას ჩავარდა, თავიდან ფორმულა ნიუსის ეთერში გასული სიუჟეტიდან რამდენიმე საათში გამოცხადდა. უწყებამ სამი ტენდერი იგივე პირობებით გამოაცხადა, რის გამოც შესაძლოა ტენდერში მონაწილეობა კვლავ არცეთმა კომპანიამ არ მიიღოს. ღამის 1 საათზე მიიყვანეს, 12 საათზე მიიყვანეს თანამშრომლები და ღამის 12 საათზე აქვს გამოცხადებული ტენდერები, ზუსტად იგივე პირობებით. და ჩვენ თავში ვიძახდით, რომ ეს არის ყველაფერი პოლიტიკური დღის წესრიგზე მორგებული. ოფიციალური დოკუმენტაციის მიუხედავად ტენდერების ჩავარდნას უარყოფს ინფრასტრუქტურის მინისტრი. მისი თქმით, ტენდერები კვლავ მიმდინარეობს. 80 მილიონის ტენდერი კი სტანდარტული პროცედურის გამო შეწყდა. აი, არასწორია ეს ინფორმაცია, ამას მინდა ზუსტად გამოსამწუხაროთ. 10 ტენდერი მიმდინარეობს, ხოლო 5 ტენდერი თავისი სტატუსიდან სატენდერო პროცედურის შესაბამისად. გამომდინარე ეს დაზუსტება ვერ განხორციელდებოდა, თუ პროცედურულად არ მოხდებოდა შეწყვეტა, დაზუსტება. აი, ეს არის რეალური გარემოება, რომელიც არის სტანდარტული. კიდევ რამდენი ტენდერი ვერ შედგება, ან უკვე შემდგარი სტანდარტული პროცედურის გამო ჩაიშლება, ეს უცნობია. ფაქტია, რომ ირაკლი ღარიბაშვილის მიერ დაანონსებული საქართველოს მასშტაბური განახლების პროგრამის არცეთ ტენდერს გამარჯვებული ამ დრომდე არ ყავს.